საგამოძიებო სამსა ხურმა კუსტარულად მოწყობილ სასაკლაოზე დაკვული ცხენისა და ბირის ხორცის რეალიზაციის ფაქტზე ორი პირი დააკავა. გამოძიები დადგინდა, რომ ბრალდებულები თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში ცხენისა და ბირის ხორცს ამუშავებდნენ და მისი როგორც საქონლის ხორცის რეალიზაციას თბილისში ახდენდნენ. ასევე აღმოჩენილია რამდენიმე ათეული ცხენი, რომლის დაკვაც და რეალიზაციაც წინა საახალწლოდ იგეგმებოდა. დანაშაული 5-დან 8 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. გამოძიები დადგინდა, რომ ბრალდებულებს თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში მდებარე ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლში კუსტარულად მოწყობილი ჰქონდა ცხოველთა სასაკლაო, სადაც შესაბამისი ნებართვის გარეშე კანონმდებლობით გათვალისწინებული ვეტერინარულ-სანიტარული სავალდებულო პროცედურების უგულებელყოფით ახორციელებდნენ ცხენისა და ვირის ხორცის დამუშავებას, რომლის რეალიზაციასაც ახდენდნენ ქალაქ თბილისში მდებარე ერთ-ერთ ბაზარში არსებული სავაჭრო ობიექტიდან საქონლის ხორცის სახით.